რძალმა, ოქროულობა და დაალომბარდა. ხოდა წარმოიდი, ანუ ეს ცხენი ხო ჩამოვარდა გასკდა. ცხენი თვითონ. ვაიმე გიგა. ვაიმე. ეს ვაიმე სარეცხი წაუღიათ. სარეცხი. ამას შეხედე დედა. ვაიმე გიგა. სურათი წაუღიათ დედა. ვაიმე გაგზაცვეს გიგა. ვაიმე ჩემი ოქროები აქ რომ ხოდა გადამალოს. დედა წაუღია. ცეპი. ოქროსი. ვაიმე ვენერა შეუბედურო შესაწყალო რაც მოგიგროვებია ყველა ამას შეხედე ამას ამას გამოხედე ერთი წუთი ამას. დედა იგია. სასრაფოდ დარეკე პოლიციაში. მოიცა მეგა მეგა ვარკვე ვარგინ მეგა ვარკვე. დედა. ნანა. მარა ნანა რა შუაშია. მოიცა პოლიცია კი არა და ის ქეთი ხო სახში. ქეთი. ქეთი. დედა შვილო ქეთი. ქეთი. სიურპრიზი. ერთი წუთი არ არის მაგის სახ შეხედე რას გავს საქაურობა შეხედე ქეთა მაგის ნერვები გვაქვს შვილო წაიღეს განძარცოს ყველაფერი ოქრო რაც კი მქონდა გადამალული ყველაფერი წაიღეს დარჩით შანსზე მოიცა ეხლა მართლა ვერ ხედავ ჩემს სიურპრიზს რა სიურპრიზი რა გინდა კამარა ვერ ხედავ მართლა არ გვეხუმრება ქეთო შვილო დედა გენაცვალე კერტი გავიდიდე და ყველაფერი რაზეც ნერვიულობ ტელევიზორი ოქროულობა სურათ ყველაფერი მე დავალომბარდე კაცი შე ტელეფონი. მაგრამ არი ნერვიულო ძალიან ხო რა ძალიან დაბალ პროცენტში დავალომბარ და სულ მალე გამოვიდა. თავად ის სასტრაფოდ დარეკე პოლიციაში. დროზე დარეკე პატრული. რო დავრეკო რა უნდა უთხრა, რა უნდა უთხრა. ვეცრა გუძუებმა დამაკაჩაღა გამძარცვას ხო და სასტრაფოდ დაელაპარაკე ამიცი მე. დაელაპარაკე ცეცეცი. კაი, მე დაველაპარაკები დედა, ჩემი. ხო კი რა ცეცეცი. ჩემი ძალია და მე თვითონ დაველაპარაკები ძალიან მთხო, კარგი? ვაი ვენერა შეუბედურო, ვენერა შეუბედურო, ნაწალებო. ვაი მე. ხო. აი მე რა გვეშველა. მოვა. საქმე მაქვს რაღაცა. რაო, რაკნა, რაკენი. ეხა ვერაფერს ვერ მეუბნები და რო დავწვებით დასუტირე. გამოდი აქ ერთ-ერთი შენ Skype-ზე. მოდი აქ ერთ გოგო. მოდი აქ ერთ-ერთი წუთით. რა ოქრო დაალომბარდე? რომელი ოქრო დაალომბარდე? ბედია ჩემა რომ დედა ჩემს აჩუქა. დედა ჩემა რომ მე მაჩუქა და მე რო შენ მოგეცი, აი ეგ ოქრო დაალომბარდე? გეკითხები და მე რე ოჯახში ძალი რომ შემოგება რა უნდა მისცე სრაფლობიანი გუძუ ხო? აი მე რა ლამაზია. მე დაველაპარაკე. ახლა მართლაც ეს აზრებს მოუყარე ცოტა თავი და მე თვითონ. თავიდან მე არ მომწოდა ეს იყო აცეტებული გოგო. ეს ოჯახის გოგო არ იყო. ხეთი მომისწრე. რა გამიკეთე? ამდენი ფული რამ გადაგახდებინა? რა გამიკეთე? აი მე მარტო ამაში არ გადამიხდია. აბა რაში გადაიხარ? იქამდე ხო ტაქსით მივედი? აჰა. ელაპარაკე ახლა დედა ამას შენ მოდი აქ. მოდი ერთი წამი. ერთი წამი მოდი აქ. აჰა, ცახედე. ცალი, პატარა. რა? ცალი პატარა. ეთქობა იმ იმ ბეჭეს გადამალული რომ მქონდა, იმას ვერ მიაგნო. ხო და ესე აქვს სხვადასხვა ფორმის. კარგით რა, ხუთი ზომა, ხო მოგცა? შესულელო, ჩერჩეთ, გაგეკეთებინა სამი შვილო მერე და დამხვდებოდა აქ ტელევიზორი, ხო შეიძლებოდა? ტელევიზორი კი არა, და მაგიდის გამოცხრა რო გინდოდა იმის ფულის აღარ დარჩა, შეხედე. იმიტომ რომ მე ავიღე. კაკაზი არ ინერვიულო დედა, იმ ხელამ კერდი აქვს, ამას ათკაციანი სუფრა თავისუფლად გაიშლება და მიუსვლე. ხო, მომ. აი მე, კარგი, ჩან უპანიკოთ მართლა და მართლა. დღეს უკვე ყველამ კერცი დიდებს. ვიყველა, ვიყველა იდიდებს. მოდი აქ, ვიყველა იდიდებს, ერთი გამაგებინე. აგი ლამზირას ძალმა მოიხსნა ძუძუები, გაყიდე და როგორი დესაოგორ გამოიტანა ზალაშიდებს გამოტენილი აქვს სერვისი. კარგიცა. ვიყველა იდიდებს. მე ხო ბედი არა მაქვს. არა, შილო, მართლა არა მაქვს ბედი. გოგო მყავდა, გავათხოვე ძლივ, სიძე შევამივიდა ნარკამანი. გაუშვა ყველაფერი ვენაში. გოგო არ მყავდა. გოგო როგორც ძალი შვილივით მივიღე და აჰა ამანაც ადგა და ძუძუებში შეუშვა ყველაფერი. ხო ვერ წამომიმართე წელში შვილო? რა გინდათ გამაგებინეთ? ჩემ ნაშოვარს რატო უშვებთ ორგანიზმში, ჰა? აი გამოვიტან, გამოვიტან, მე ავიღებ შეხება. რა გინდა მაგას რომ ისე ვენაში შეგეშა? საცქა სირცხვილი ძუძუებში შეუშვა. და რა გათაქალი შალო? ესე შვიდათ რომ დამაძინოთ ხო შეიძლება კაცო? რა იყო? ვენაში შეუშვა რაიყო? აი, თვალი ეს კიდე. რაიყო ბიჭო შენ რა? თვალი. რაიყო ბიჭო შენ? გადაგიმა. ე დღეს რა ქაოსია ოჯახში, რომ ვიცოდე მაინც. რა ვიშველა. რა გაკივლებ, რა გაკივლებ. ვენერა გელაპარაკება, მაგრამ აქ აღარ არის. ვენერა, რა გაკივლებ? რა გაკივლებს კი არა, აგე გათახსირებული ძალი მყოლია და არ ვიცოდი. გამიყიდა, დამილომბარდა ყველაფერი ძუძუებში შეუშვა. მოიცა თქვენი ქონები ძუძუები გაიდიდა, კაცო რძალმა? დაელაპარაკე. და თქვენ ვერაფერს ვერ ეუბნებით ხო? რა უნდა უთხრა? მესმის თქვენი რომ ვერაფერს მე მეკრიჯე ვერი. დაგეგი? სამკაცია. რა არის ეს? თქვენ არ მოგწო? რა არის ეს? ოჯახის რელიქვია როგორ გაყიდე იმის გამო რომ რაღაცა ესეთი რამე ხო? აი
როგორ მომწონს შენი ძუძუები ეს ბოლო პერიოდია, გოგო? ეძახია. როგორ მინდა ხელი გობაკიო, ეძახია. ეძახია. ეძი თუ როშევე ხო, როგორ მინდა, ხალხატონო ვენერა? რაშო? ეძახია, ეძახია. ხუთი წუთი? მოდის, მოდის, გადის. ეძახია. რა кайხარ, გოგო? მოდის, მოდის. ბოლო პერიოდია. როგორ მიხარ ეს მეტოპელი? შეხო საერთოდ ხალი არა ხა. დაანებე, დედა, თავი. მე ჩემთან თვის თვალებში უყურებდი გიგა, შეძალიან კარგად. მახსოვს. ხო, ეს რაც მას უხარო და იმას უდიდებდი. ჯერ მარტო ოთახი სამჯერ გაუდიდე, შვილო. შეთვის ლაპარაკობ, გოგო, მოდი აქ. რაც მას უხარო და იმას ვაკეთებ. აი, მე მანაცლავის გარდა არც ერთი პლასტიკური ოპერაცია არ მაქვს გაკეთებული. არც ერთი. ესეც არ მინდოდა რომ გამეკეთებინა, ფული მენანებოდა, მაგრამ გასკდა ეს უპატრონო და რა ხდა? აი, დაწნალი დედა და დაანებე თავი. აი, ვენერა შეიძლება. თან ისე თან ფლადესეც უდადაც არ არის, დედა და დაანებე თავი, ხო? მაგეწანა ხა? არ ვიცი, დაელაპარაკი ეხლა როგორღაც. დაელაპარაკი, არ ვიცი, რაღაცა გააკეთე. ხო, არ უნდა დაანებე თავი, იყოს ის. შეშ. აუძან მომწონს. კიდე მოვრუნდა, თვალია, ხო? გამარჯობა. გამარჯობა. მე ბანკიდან შემფასებელი ვარ, სახსურათები უნდა გადავუღო და აღწეროთ შეიძლება. ხეთი. არა, ერთი წუთით ეხლა ჩემ ოჯახს შემ რატო უნდა გადავუღოთ? რა ხდება? თქვენ გადაუღეთ სურათები და მე მიხედავ ჩემებს. რა აუცილებლად. მოკლედ, სესხი უნდა გავაკეთო ეხლა და ბინა უნდა დავტვირთო იპოთეკით. იმიტომ რომ ეხლა საჯდომის გაკეთება მინდა. აბა ძალიან ჩამომეწელა ეხლა, რა უბედურებაა ეს. აუ, იცი როგორი ტრაკი მინდა? კიმ კარდაშიანს რო აქვს, ხო იცი? აი ზუსტად ეგეთი ტრაკი მინდა მქონდეს. ძუს რა გამოიჩები? იქეთ გადადი. აი კიმ კარდაშიანის ტრაკი არ ვიცი, მაგრამ შენი კარგი უნდა დავიწყო ეხლა მე. მოდი აქ, მოდი აქ ხამდებული. მოდი აქ, მოდი. მოდი შეგომარ ბორცვალი. გამოდი. მე მინდა, რომ საჯდომიც გავიკეთო. გამი